წყდება კამარი, ღამე მოცვისფრად დაწრიალებს მათ საბნის თავზე. Იხევა კაბა, წამებს აწამებს გალეშილი საათის კამზე და ორ სიგარეტს საფერფლეში ეწვება ტანი. Საათის ორზე ღამის ჯაზი დაიწყო წრეში. Თავბრუ დაეხვა მოცვისფერში ორივე ისარს. Უხერხულია ლექსების წერა ორგაზმის ფონზე, მაგრამ კალამი სუფთა ფურცლის დანახვისას მოვიდა გონზე. Ან მეორე, ამ გაზაფხულზე დაშრა აშარი მარტის გუბე, გუგებს ფართოდ რომ ახელ, ნახე, გადარჩი წუხელ. Ქალისფერ სიზმარს გაცვლი ქუჩაში შემხვედრ ქალზე ქალი, დაგინგრევს ბუდეს და არქებს დაგადგამს თავზე. Ვიტყვის, სიზმარში იყო, ნახე, გადარჩი წუხელ. Ეს გადარჩენა არის არ გადარჩენის მახე. Ნახე, რა მოხდა წუხელ, ქალი ჩემს საწოლს არხევს. Მე შენ სხეულში როგორც დემონმა შობე გარყული. Თავს კარგავთ დროში, აღარ გვახსოვს რა გვაქვს გავლილი. Შეშლილი ხარის რქაზე რჩება ეს ამბავი როგორც კორი და გაქრა ის მწვანე მონაზონით შენში რომ მიჩდა. Თითებს მაჭრიან მარმარილოს მხრები და მკერდი და კლეოპატრას კიბეს მაგონებს შენი ფეხები. Ბალის სასწორებს ასთომალზე ჩემი ბოკაჩო და ნოტებს კერავს საბნის პირზე ჯუზეპე ვერდი. Панджрис мзе серчис ჩვენი თვალები როგორც ყურძენი დამწიფებულა იზაბელა მაგ შენ სტუჩებში არწევენ აკვანს ცოდვის წამები შუა მარხვაში ეს აკორდები გახსენდებათ მესაფლავეებს რომ დამარხავენ პროწეულების აფეთქებას და ველოდების შენს მკერდზე მკვდარი და როცა წავალ ეროსი სიზმარს დაგიტოვებ უსაზღრო დარდით შენ ეწირები ჩემს ღამეში ატეხილ ვნებებს უკვე აშარი გარყვნილი მდედრი ყველა მამრში ჩემს ხეულს ეძებ ესენინივით მოგითხუპნე ზეცა არაჟნით სული წაგართვი როგორც ნერონმა და გაავადე მე შენ სხეულში როგორც დემონმა ვშობე გარყვნილი რომც დაიბრუნო მონაზვნის ფორმა მაშინაც კი გაგაჟრჟოლებს გვერდს რომ ჩამივლი მე მოუტანე შენ სარეცელ სისხლი და უფლი და სტრიქონებს წერ თან ლექს ვეძახი თავხედობა აქაც არ მყოფნის მე მგონი გვეყოფა